თუ შეიძლება სპორტის რომელიმე სახეობიდან განსაკუთრებულად და გამორჩეულად იამაყოს ქუთაისმა, ეს რაგბი გახლავთ. ის თავისი ხასიათით ძალიან წააგავს ქართულ ლელობურთს, რომელსაც მრავალსაუკუნოვანი ისტორია აქვს. ქუთათურებმა ისე შეიყვარეს და გაითავისეს ინგლისის ქალაქ რაგბში 1923 წელს დაბადებული ეს ვაჟკაცური თამაში, რომ აქაური რაგბისტების წარმატებული და ტრიუმფალური მიღწევების შემდეგ მათთან ერთად ქალაქის სახელი საბჭოთა კავშირისა და მსოფლიოს ნაწილი ქვეყნებისთვის ძალზე ცნობილი და პოპულარული გახდა. ქუთაისური რაგბის სახელოვანი ეპოპეა ნახევარ საუკუნეს ითვლის. ყველაფერი კი იმით დაიწყო, რომ 1966 წელს თბილისიდან ჩამოსულმა ლოკომოტივის ყოფილმა მწვრთნელმა გოგი ყუფარაძემ რიონისპირა ქალაქში რაგბისტთა პირველი საწყვნელი ჯგუფი შექმნა, რომელმაც მოგვიანებით მწვრთნელის საპასუხისმგებლო მისია ამავე გუნდის წევრს შალვა ქურციკიძეს გადააბარა. არის ასეთი პიროვნება გოგი ყუფარაძე დღეს თბილისში, რომელიც ჩამოვიდა ქუთაისში და პირველი საწყვნელი ჯგუფი შეკრება ქალაქში. დაინტერესებული ბირიბჭები შეკრება დინამოს სტადიონზე და ასე დაიწყო ქუთაისის რაგბის ისტორია. ცოტა ხანში გოგი თბილისში გადავიდა, შემდეგ ქუთაისის რაგბის სკოლას რაგბის თამაშის სათავეში ჩავდგა ომარ მიქელდაძე, ცნობილი მოჭადავე, რომელიც შემდეგ შაგო ქურციკიძემ შეცვალა. შაგო ის პიროვნება იყო, რომელმაც შეიძლება ასე ითქვას, ფუძე ჩაუყარა ქუთაისურ რაგბის სკოლას რამას ვანაძესთან და დუგლას კავთელაშვილთან ერთად. ამ სამა ტრიომ ფასდადობელი ამან დასდო ქართულ სარაგბო სკოლის აღმასვლის საქმეს. ის ფაქტი, რომ 70-იან წლებში ქუთაისელი ჭაბუკი რაგბისტები წარმატებით გამოდიოდნენ საკავშირო ტურნირებში, არ იყო შემთხვევითი. შაგო ქურციკიძე კი ყველაფერს აკეთებდა იმისათვის, რომ გუნდი გაიყვანა საკავშირო ჩემპიონატებს. უჭირდა გუნდს, უჭირდა მანამ, სანამ სახშერებელ კაბინეტი შეიძლება ასე ითქვას, ფარგლების კალთას გადააფარებდა მათ. მანამდე ბიჭები სავარჯიშო პირობებს კი არ ჰქონდათ, დაძულებული იყვნენ სატვირთო მანქანებით, ხშირად გასულიყვნენ ქალაქის ახლომახლო რაიონებში, ახლომახლო სოფლებში, კერძოდ გეგუთში და გეგუთის სტადიონზე ვარჯიშობდნენ. შემდეგ იწყება გუნდის ოქროს ხანა, როცა 65 წლიდან გუნდს მოევლინა დუგლას კავთელაშვილი. დუგლასი საკმაოდ პერსპექტიული სპორტსმენი იყო, როგორც ფეხბურთში, ასევე კალათბურთში, მაგრამ მას პიროვნებაში მაინც რაგბის სიყვარულმა იმძლავრა და როცა რაგბის სკოლას ჩაუდგა, გუნდს ჩაუდგა სათავეში, იცოდა, რომ ვერცხლიდან ოქროს მედლამდე ერთი ნაბიჯი იყო, მაგრამ ეს ნაბიჯი იყო მეტად რთული და მეტად დასაძლევი. ამდენ ყველაფერს აკეთებდა იმისათვის, რომ გუნდის საჩემპიონატი განეწყო. ხშირად ვეკითხებოდი ხოლმე, როგორ მიაღწია ასეთ წარმატებებს? მეტყოდა, უბრალოდ დისციპლინით. აბა რაგბის თამაში ქუთაისელ ბიჭებს არ გაუჭირდებოდა, ყველანაირად იგი მომზადებული იყო ფიზიკურად, მორალურად, სულიერად, აქ მთავარი იყო მწვრთნელის ფაქტორი, ფსიქიკური მომზადება გუნდის და დისციპლინა, რომელმაც დიდი როლი ითამაშა გუნდის წარმატების საქმეში. მიუხედავად არსებული ძნელი სასპორტო პირობებისა, ქუთაისელი რაგბისტები სულ მალევე ჩაებნენ საქართველოს პირველობაში და 1966-69 წლებში წარმატებით იასპარეზეს ქვეყნის სარაგბო ჩემპიონატში. დრო გადიოდა, რაგბისტთა თაობები იცვლებოდნენ, უფრო და უფრო ოსტატდებოდნენ და ახალ-ახალ გამარჯვებებსაც აღწევდნენ. 1973 წელს ქუთაისის საავტომობილო ქარხანასთან რაგბისტთა პირველი გუნდი ჩამოყალიბდა, პოლხიდას სახელწოდებით. პარალელურად სპორტ საზოგადოება ლოკომოტივის ბაზაზე შეიქმნა რაგბისტთა მეორე გუნდი, რომლებიც შედეგიანად გამოდიოდნენ სხვადასხვა სახის შეჯიბრებებზე და 1972 წელს ლოკომოტივი ქვეყნის ერთ-ერთი გამორჩეული ტურნირის ჩემპიონიც კი გახდა. და მაინც ქუთაისელ რაგბისტთა საქვეყნო აღიარება და წარმატებათა სერია 1975 წლიდან იწყება, როდესაც რესპუბლიკის ერთ-ერთმა უდიდესმა საწარმომ, ქუთაისის სახლმშენებელმა კომბინატმა მათი მფარველობა ითავა. გუნდი ჯერ სახლმშენებლის, ხოლო მოგვიანებით ქალაქის უძველესი სახელწოდების აიას სახელით მოინათლა. გუნდს სათავეში უკვე გამოცდილი შაკო ქურციკიძე და მოთამაშე მწვრთნელი დუგლას კავთელაშვილი ჩაუდგნენ. 1968 წელი იყო, ჩამოვედი სამხედრო სავალდებულო სამსახურიდან. მოვედი ვარჯიშზე, დამხდნენ ბიჭები
ნოდარჩეიშვილი, ნუზარ ფუცბალიძე, რამასვანიძე, შაკო ხურციძე, ამას ყველას ვიცნობ. ამის შემდეგ ნახა დიდმა პიროვნებამ ალექსანდრე ლობჟანიძემ და წამიყვანა ხაბარდო-ბალკარეთის გუნდში. რეგბი დავიწყე იქ, მაგრამ არ მინდა მე დაუღალკო იმ პიროვნებას გოგი ყუფალაძეს, რომელმაც დიდი წვლილი შეიტანა და შეტანილი აქვს ჩამოაყალიბა ქუთაისში ახალგაზრდა ბიჭმა რეგბის გუნდი. დაბრუნდი ნარჩიკიდან, ვიზრდებოდით ყველანი ერთად, ემატებოდა ახალგაზრდა თაობა. ეს იყო 69 წელი უკვე და გუნდი იყო 69 წელში დინამოს სახელი. მივიღეთ ცენტრალური საბჭოს პირველობაზე დინამოს სახით პირველობაზე მონაწილეობა. ამის შემდეგ გუნდი პატარა გაუგებრობა მოხდა, გადავედით ყველანი ლოკომოტივში რამასვანიძის ხელმძღვანელობით. ვარჯიშობდით ლოკომოტივში. ლოკომოტივიდან გამოვედით, გავხდით საბჭოთა კავშირის CS ლოკომოტივის მესამე დივიზიონი. ამის შემდგომ ჩვენ გავერთიანდით, დინამო გავხდით და დავიწყეთ როიტვან აღმასვლა 78 წელში გადავედით. უმაღლეს ლიგაში 80 წელში გადავედით, დავიწყეთ ჩემპიონატის საბჭოთა კავშირში. ესე 11 წლის განმავლობაში ასეთ შედეგს არ ვიცი მე საქართველოს რომელიმე გუნდმა თუ მიაღწია სხვადასხვა სპორტ სახეში სამჯერ გავხდით ჩემპიონი. ყველა ბიჭები ხო მისასალმებელი და მეგობრები, ძმაკაცები გუნდს მოემატა თბილისიდან ლიპარტელიანი, გიორგაძე, საშა ნაჭყებია, ალექსანდრე გელავა, საშა ციცკარიშვილი. ეს იყო სამხსენი. შემდეგ გადაკეთდა მშენებლად, შემდეგ დავირქვით აია. ჩვენ ამ პირობებში არ ეგონოს ვინეს ჩვენი ბიჭები თუ ხელფას ღებულობდნენ და მოღვაწეობდნენ დსკ-ში, ღებულობდნენ ფულს როგორც მუშები. მაგრამ მანამდის სანამ ჩვენ უკვე კაცობაში შევდით ფეხი, ბიჭები მუშაობდნენ სადღაც ხელობაზე, მე პირადად დავაგროვებდით ფულს სასიჯიბოს და მივიდიოდით. ფორმა ჩვენ არ ქონდა, ავტობუსი ჩვენ არ ქონდა, ბურთები ჩვენ არ ქონდა, მაიკები ჩვენ არ ქონდა. რაღაცით თამაშობდით ენთუზიაზმზე, მენაცვალე მე მაგენი არიან ჩემი ხატები, ჩემი ბიჭი. ყველაზე დიდი მაგრად წყდება გული, რო ჩემპიონობას ვერ მიაღწია ავთანდეთ ჩოკოვაძე. ეს იყო ძალიან სწრაფი, ძალიან კარგი მოთამაშე. თუმცა საწყვეტია რომ ჩემპიონობა არ რაც შეეხება იმას რომ ამასთან ერთად სამჯერ ჩემპიონობასთან უბზის თასი ავიღე. მე ვერავის ვერ გამოყოფ, ვერავის ისეთი ბიჭები იყვნენ, თავდაუზოგავი, ჩხუბი არასდროს არ მოусმენა, არც მე პირადად და არც იმათ ერთმანეთში. ისე იყვნენ დაზმაგაცებულები, ეხლაც მაგაცობენ ათლია მირონები. შემდეგ მოყვარდა ბიჭები, მოვიყვანეთ მესაძოლიშვილი, მანამდე გუნდში იყო ჩემი ანტილობა, ბუთხუზა, გაბუნია. ესენი ყველა ერთი გუნდი ვიყავით და ყველა ქუთაისლები იყვნენ. ძალიან მისასალმებელია რომ ჩვენ ამ პერიოდში ჩემპიონობას ვატარებდით. ჩვენ არ მქონდა დაგეგმილი არაფერი, ყველა თამაშის წინ ბიჭებს ვეუბნებოდი, ბიჭებო, ვიცით რა უნდა გავაკეთოთ. არ ყოფილა შემთხვევა მე ტრიბუნასთან მისულიყავი და რაღაცა დამეკვიროს მაყურებლის ადგილიდან ეს გააკეთე, ის გააკეთე. ყველა მისვლა თავის საკითხი. ყველა. ყავდა ვარსკვლავები, მუგზა ძაგნიძე,
მამუკა მოსაბელიძე, ბანდრის შვანგირაძე, განსაკუთრებით მინდა გამოყო თენგიზ თუძელაძე. შეიძლება ვინმე დაწყეს გული და რატომ მიერ დამასახელაო, თენგიზ თუძელაძე იყო გუნდში პირველი კაცი. აი ყველა დროს, ყველა მომენტში შეეძლო თამაში. ვისამოუღებლად იბრძოდა ბურთზე. 1978 წელს ქუთაისის სახუნშენის საქართველოს ჩემპიონატშიც ერთვება. ზედიზედ ხდება ქვეყნის ჩემპიონი და უმაღლეს ლიგაშიც გადადის. მალე გუნდი საკავშირო პირველობაშიც იღებს მონაწილეობას და მესამე ადგილს იკავებს საბჭოთა კავშირის ძლიერი გუნდების გვერდით. 1982, 83, 84, 85 წლებში სახუნშენი კვლავ საქართველოს ჩემპიონია და ასევე წარმატებით გამოდის საბჭოთა კავშირის ჩემპიონატებშიც. საბოლოოდ 1978 წლიდან 1988 წლამდე ქუთაისელმა რაგბისტებმა 12ჯერ იასპარეზეს რესპუბლიკურ ჩემპიონატებში და მათ 7ჯერ პირველი, 3ჯერ მეორე და 2ჯერ მესამე ადგილები დაიკავეს. რაც ერთგვარ რეკორდულ მაჩვენებლად შეიძლება ჩაითვალოს ქართული რაგბის ისტორიაში. რაგბის თამაში დავიწყე 1974 წელს თბილისში პოლიტექნიკური ინსტიტუტის გუნდში. ეს გუნდი გახლავთ პირველი გუნდი, სადაც დაიწყეს რაგბის თამაში საქართველოში. საკმაოდ კარგი გუნდი ყავდა. ძალიან ხშირად ხვდებოდით საქართველოს თასის ფინალში, 3ჯერ მოვიგეთ კიდევაც და ვახსენდება 1980 წელი, როცა ქუთაის აიას შევხვდით თბილისში საქართველოს სასოფლო სამეურნეო ინსტიტუტის სტადიონზე. მაშინ ეს ქუთაისის აიას ლეგენდარული გუნდის ბირთვი იქნებოდა. მოვიგეთ ის თამაში პოლიტექნიკური ინსტიტუტის რაგბისტებმა 10-6 მახსოვს, ძალიან დაძაბული თამაში იყო და ამის შემდგომ ჩამოყალიბდა ის უძლიერესი კლუბი თელ საბჭოთა კავშირში, რომელიც არის ჩვენი სიამაყე და ჩვენი ერის სიამაყე, ქუთაისის აია. სახშენი მერე შემდგომში აია. აია თავიდან ძირითადად დაკომპლექსებული იყო ქუთაისელი რეგბისტებისგან, თუმცა რამდენიმე რეგბისტი თბილისელანაც იყო ჩამოსული, მაგრამ ისინი ყველა იყვნენ დასავლეთ საქართველოსდან, შეიძლება ითქვას და ადვილად შეეგუენ ამ გარემოს და აქაურობას. მართლაც ლეგენდარული ადამიანები თამაშობდნენ. ლეგენდარულ ადამიანებს შექმნეს ის პირობა, რომ აი ესეთი ყოფილიყო ჯერ კიდევ პირველმა რაგბისტებმა ქუთაისში და შემდგომში ამას ბატონმა დუგლას კათოლაშვილმა დაადგა ესე სიტყვათ რაღაც კურთხევა და ყველაფერი და ამ საქმეს მომაბა თავი და უკვე გახდა ეს გუნდი უძლეველი გუნდი თელი ამხელა სოფლიოს 1/6-ის ფართობზე. ძალიან დიდი მოთამაშეები გაიზარდნენ ამ გუნდში, მერე საბჭოთა კავშირის ნაკრებშიც თამაშობდნენ. სადაც იყვნენ წამყვანი მოთამაშეები, მახსენდება, როდესაც საბჭოთა კავშირის ნაკრებმა პარიზში დაამარცხა საფრანგეთის ნაკრები და ორი ქუთაისელი თამაშობდა და მოურავს ბესარენ ლილუაშის ფრინავი ტანკის კი უწოდეს, რომელმაც დიდი წვლილი შეიტანა საბჭოთა კავშირის ნაკრების გამარჯვებაში. ზოგადად აი ამ ძალიან დიდი წვლილი შეიტანა, რომ ქუთაისში და იმერეთში რაგბი განვითარებული იყო, თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში უკვე ქუთაისის წყალობით ყველგან არის განვითარებული სპორტის სახეობა. დავიწყეთ 1966 წელში. აგერე რამაზი და ყველა ვინც არიან. ქუჩაში შეკრებილი ბიჭები შევიკრიბეთ და დავიწყეთ რეგბის თამაში. ამ სტადიონზე შევიკრიბეთ და ევირჩიეთ თუნელი ქურციკიძე, ხო? შაგო ქურციკიძე ევირჩიეთ. აძგარდაჩი. თვითონ ნიშნავდით უფროს და უცროსაც. არავინ არ ყავდა პატრონი. ბოლოს ვიღაცება ვიღებანა. ძალიან კარგია ხალხმა მოგვაქცია. საბოლოოდ რომალ ბეჟვაშვილი. თავიდან დავიწყეთ დინამოს სტადიონზე, როგორც მეგობრებმა აღნიშნა. და თავიდან სულ თავიდან რომ დავიწყეთ ჩვენ მაშინ სპორტატის თავმჯდომარე იყო ქუთაისის ბატონი ლევან ახვლედიანი და ასკაციკაცი იყო და რაც შეეძლო ყურადღებას გვაქცევდა. მერე დინამოს სტადიონზე დინამო ვიყავით პირველი გუნდი და ცხონებული აბესალომ ჩოგოვაძე, შემდეგ ლოკომოტივი ცხონებული ბატონი ნოდარ ზივზივაძე, ანგელსიარუში, შემდეგ ლელობურთი მიგვამაგრეს სახშენებელ კომბინატს. და იქიდან დაიწყო ესე სერიოზული ყურადღების მიქცევა ქუთაისის რეგბიზე. ბატონი რომან ბეჟვაშვილი ცხონებული, აი ამ ადამიანმა ძალიან დიდი ძრები მოახდინა ქუთაისის
რეგბიში ძალიან დიდი ყურადღება იყო. დიდი იყო. ხელფასი დაუნიშნა ბიჭებს ყველას და ჩვენც გავუმართლეთ და დაწყებული შემდეგ საქართველოს ჩემპიონატებში გამარჯვებები, ბელიგაში გამარჯვება, გადასვლა უმაღლეს ლიგაში და შემდეგ თავი დაადგა ბატონმა დუგლას კავთელაშვილმა ისეთი შედეგები აკეთა. მანამდე შაკოზოს ვერცხლი ბრინჯაო და შემდეგ კი დუგლასი საბჯერ გახადა გუნდის საბჭოთა კავშირის ჩემპიონი, მთავარი წვრილი სამფლობაში, ორჯერ თასი ჩემპიონატო და ასე გაგრძელდა და ახლა ასე ქართული რეგბის ჩამოყალიბებაში რა თქმა უნდა ჩვენც დიდი წვლილი შევიტანეთ ჩემპიონატო და ახლა შესანიშნავი ბაზა აგვიშენეს იქ ჩემპიონატო ამ წარმატებებს მოყვა ეს ყველაფერი თუ არა ჰაერზე ხوار გააკეთებდნენ არა მე მაშინ სტუდენტი ვიყავი, პირველი კურსის სტუდენტი და როცა აქ ჩატარდა, ეს იყო 66 წელი, საჩვენებელი მატჩი და აი იმ ტრიბუნაზე ვიჯექი იქანა კუთხეში და მაშინ ვნახე პირველად რეგბი. მოგეწონა. თავისთავად ცხადია. ხო, თბილისის დინამო და ლოკომოტივი იყო თუ არ ვცდები, ხო და ამის შემდეგ უკვე მე ჩამიჯდა რაღაც ამ სპორტის სიყვარული, მაგრამ მე თბილისში ვსწავლობდი, არ მქონდა იმისი დრო, რომ თავიდანვე შევერთდებოდი ამ ჯგუფს და როცა დავამთავრე და ჩამოვედი, ეს იყო 71 წელი უკვე გუნდი თითქმის ჩამოყალიბებული იყო და გუნდს ხელმძღვანელობდა მაშინ შაკო ქურციგიძე. ხო და საღამოს დარბაზში მანეში ჰქონდათ ვარჯიშები და მე ერთ-ერთმა ამხანაგმა მითხრა, რომ წამოვედი ვივარჯიშოთ ჩვენცო მათთან ერთადო და მანეში ბიჭებთან ერთად უკვე დავიწყე ზამთრის სეზონზე ვარჯიში. ისე მივეჩვიე ამ ბიჭებსო გადავრჩი მერე გუნდში და მის მერე მოვდივართ ერთად. აგერ და 1000 წარმატებები ქუთაისის რეგბმა ქართული რეგბის ისტორიაში ძალიან დიდი ღვაწლი შეიტანა ქუთაისურმა რეგბმა მისი მწვრთნელის დამსახურებით, ბატონი დუგლასის დამსახურებით. მე ისტორია საერთოდ ძალიან ბევრი თასები გვაქვს მოპოვებული ტურნირებშიც. ჩემბატონო პირველი იყო ფეოდოსიიდან ჩამოვიდა არაჩვეულებრივი. ჩვენ რუხაზედაც არ ვჩანდით მაშინ, ხო გახსოვთ არა ბიჭებო? პირველი ადგილი ავიღეთ იმ უძლიერეს გუნდებს შორის ფეოდოსიაში. შემდეგ ჩემბატონო უკვე საბჭოთა კავშირის რეგბმა გაიცნო ქუთაისის რეგბისტები ამ დიდი წარმატებებით. საკავშირო ევროპულ და მსოფლიო ჩემპიონატებში წარმატებული გამოსვლების შემდეგ გუნდის წევრები ავტომატურად ხვდებოდნენ საბჭოთა კავშირის 45 საუკეთესო მორაგბეთა სიაში, საქართველოსა და საბჭოთა კავშირის ნაკრებების შემადგენლობაში. ენიჭებოდათ საქართველოს, საბჭოთა კავშირისა და საერთაშორისო სპორტის ოსტატობისა და დამსახურებული ოსტატობის რეგალიები. შალვა ქურციგიძე, დუგლას კავთელაშვილი, ოლეგ ლიპარტელიანი, ბართლომე ხამაშურიძე, ბესარიონ ლილუაშვილი, ალექსანდრე ნაჭყებია, თენგიზ ტურძელაძე, ალექსანდრე გრიგალავა, რობერტ ობოლაძე, ბუკუჩი შვანგირაძე, ალექსანდრე ბიტკაშა, სერგო უგრეხელიძე, ბორის ზიბზიბაძე, დიმიტრი ფულარია, რამაზ სვანიძე, ზაზა გოგავა და სხვები. მაინც ქუთაისური რაგბის პირველი გამორჩეული და ღვაწლმოსილი თაობა გახლავთ, რომლებმაც ქართულ რაგბს საყოველთაო აღიარება და დიდება მოუტანეს მსოფლიო მასშტაბით. ქუთათური გუნდის ასეთი შესანიშნავი აღმასვლის გამო საბჭოთა კავშირის რაგბის ფედერაციის იმდროინდელმა თავმჯდომარემ ილიუშინმა ქუთაის დიდი სპორტული ქალაქი უწოდა. წარმატებულ რაგბისტებს ფეხდაფეხ მოჰყვნენ ასევე საოცრად პერსპექტიული და წარმატებული სპორტსმენები ნუგზარ ძაგნიძე, რობერტ ობოლაძე და ალთანდილ ჩოგოვაძე, რომლებიც ასევე 45 საუკეთესო მორაგბეთა სიაში მოხვდნენ. მათ შორის გამორჩეულად აღნიშნვის ღირსია 10 გარდაცვლილი სახელოვანი რაგბისტი ნუგზარ ძაგნიძე, უამრავი ტიტულისა და ჯილდოს მფლობელი, ეროვნული გუნდის პირველი ლელოს, საჯარიმოს, გარდასახვისა და არეკნის ავტორი, ქუთაისის აიასა და საქართველოს ახალგაზრდული ნაკრების მწვრთნელი. მრავალი ნიჭიერი მორაგბე მისცა საბჭოურ რაგბს ქუთაისმა, თუნდაც რაგბის რადღირს ნუგზარ ძაგნიძის გახსენება. ერთხელ დუგლასი მეუბნება, რომ ნახევარი მსოფლიო აქვს მოვლილი და ასეთი მორაგბე არ მახსოვსა. ის იყო რაღაც ლეგენდა კაცი მოედანზე, რომელიც რას მოიმოქმედებდა არ მარიცოდა. თუნდაც ის ფაქტი, რომ ნებისმიერ თამაში გოლიადორი იყო და გამარჯვების გოლები გაქონდა, ესე ბევრ ამას მეტყველდა მის დიდ შესაძლებლობებზე. და იყვნენ ბიჭები, რომლებიც
მეორე ამის გაკეთებიდან აი ამ გუნდში ამ დიდ ამორაგებად თავის სიტყვა ხილსეულად ჩამთარეს სპორტული კარიერა და დარჩენ ეტალონებად ქართულ სპორტში და ჯერა რომ მათი ისტორია არ დარჩება დავიწყარი. აიაში ასევე წარმატებით ასპარეზობს ნუგზარის ძმა ემზარ ძაგნიძეც, რომელიც მოგვიანებით მწვრთნელადაც გვევიდა. საბოლოოდ ქუთაისის მშენებელი აიას 80-იანი წლების ტრიუმფი ასე გამოიყენა. საბჭოთა კავშირის ბრინჯაოს, ვერცხლის, ოქროს მედლების მფლობელი. საბჭოთა კავშირის სამგზის ჩემპიონები და ორგზის თასის მფლობელი. ზემოთ აღნიშნულ ლეგენდარული სახელების გარდა გუნდის საოცარ წარმატებებში დიდი ღვაწლი მიუძღვით გუნდის იმჟამინდელ პრეზიდენტებს რამაზ ყანჩაველსა და თემურ ჩეჩელაშვილს, ვიცე-პრეზიდენტსა და ქველმოქმედს თემურ ნიკოლაძეს, გუნდის უფროსს ნუგენ თორთლაძეს, მწვრთნელებს რამაზ სვანაძეს, ომარ მიქელთაძეს, გუნდის სამედიცინო სამსახურს, მერაბ გაბიძაშვილსა და თემურ ნინდიაშვილს. თავის დროზე საბჭოთა კავშირის ნაკრების წევრები, საერთაშორისო კლასის სპორტის ოსტატები და ევროპის ჩემპიონატის მონაწილენი გახდნენ. ოლეგ ლიპარტელიანი, ნუგზარ ძაგნიძე, სერგო უგრეხელიძე, ბესარიონ ლილოაშვილი, ბართლომე ხამაშურიძე, თენგიზ ყურძელაძე, ალექსანდრე ნაჭყებია, რობერტ ობოლაძე, მამუკა ლოსაბერიძე, ბადრი შვანგირაძე და სხვები. მოვედი გუნდში 78 წელში, მოვედი ახალგაზრდულ გუნდში, როდესაც იყო რამაზ სვანიძე ჩემი მწვრთნელი და შემდეგ 2 წლის შემდეგ გადმოვედი უკვე საქმშენებელი კომბინატის გუნდში. გუნდში როდესაც მოვედი, დახვდა ისეთი მოთამაშეები, მაშინდელი დროის ვარსკვლავები, თავისთავად ბათლომე ხამაშურიძე, ბორის ზივზივაძე, ალექსანდრე ნაჭყებია, გია რევიშვილი, ალიკა გრიგალავა, აქეთ რობერტი ობოლაძე, ჩვენი კაპიტანის შემდეგ წლები, ალეკო ნიკაბაძე, აქეთ ვინ არის კიდე დათო გაბუნია და თავისთავად ჩვენი დუგლას პეტროვიჩი, რომლის ხელმძღვანელობითაც შემდეგ ჩვენ მრავალჯერ გავხდით საბჭოთა კავშირის ჩემპიონი, თასების მფლობელი და ბრინჯაო და ვერცხლი, ყველაფერი. ჩემი მოსვლის შემდეგ, თავისთავად ისეთი კოლექტივი დამხვდა, რომ როიტყვიან ახალგაზრდები გულში ჩახუტება, გვერდში დგომა, მოედანზე იყო თუ მოედნის გარეთ იყო, მეგობრული ურთიერთობა და აქედან ზუსტად აქედან იყო და აქედან დაიწყო ყველაფერი ჩამოყალიბება იმ დიდი გუნდისა, რომელსაც დახვდნენ ასეთი პიროვნებები და შემდეგ ჩემი თაობა და ჩემზე უფრო ახალგაზრდა თაობა, რომლებიც აქ არის წარმოდგენილი, აგერ ყაბლაძე, პატა, თემური მინდიაშვილი, აგერ გელა ფირცხალავა, დათო იობიძე, მაჩიციტკა ხამაჩიტიძე და მამუკა ჩიკაბერიძე. შემდეგ მოვიდნენ ეს პიროვნებები და აქ მოხდა ისე, რომ ესე იგი სამი თაობა გამოვიდა რა. ის ხალხი, რომლებიც დახვდა, მე რომლებიც დახვდა, ჩემთან ერთად ახლა აქ არ არიან ჩემი ხნის ხალხი, რომლებიც მაშინ ერთად მოვედით და ზოგი გარდაცვლილია, ზოგი გასულია საზღვრებს გარეთ, მაგრამ იმის შემდეგ კიდე აი ეს მესამე თაობა, რომელსაც უძახით ჩვენ ახალგაზრდები დაგვემატა, ყველა ამ სამმა თაობამ ერთად შექმნა ის გუნდი, რომელმაც ამხელა მიღწევებს მიაღწია რა და ამხელა დიდი შედეგები დადო საქართველოს ისტორიაში. 80 წელს მოვედით ქუთაისში, მე, არც გარდაცვლილი ავთო გიორგაძე, ოლეგი ლიპარტელიანი, მიშა ხარჩილაძე, ალიკა გრიგალავა, იყო ასეთი ცისკარიშვილი აჯიმე. გადმოვედით სამხშენის გუნდში. მაშინ წვდნენ ბატო შაგო ქორწიგიძე და ბატონი დუგლას კაფთელაშვილი. თამაში მიმდინარეობდა ძირითადად დინამოს სტადიონზე. თუ არ ვსწრები და ასეა, მე მგონი ქუთაისში რო ივსებოდა ხალხი, ისე არცეთ საქართველოს 10 წუთში არ ივსებოდა. დუგლას კაფთელაშვილი იმ პერიოდში 87-ში, 88-ში, 89-ში გავხდით საბჭოთა კავშირის ჩემპიონი და თასი ავიღეთ ორჯერ. ყველასა თითქმის მეგობრული ურთიერთობა ჰქონდა რა. მის დღეებში პეტოვის არაფერი არ უთქვა ისე რომ აი ყველი რაღაცა ისეთი მიდგომა ჰქონდა ამ ახალგაზრდა თაობასა იმას შორის რომ აი ამ შერწყმამ მოვიტანეს დიდი წარმატებები, რასაც ქვია საბჭოთა კავშირის სამი ჩემპიონობა და ორი თასითო ფლობელის წოდება. მე ბედნიერი ვარ რომ ამ ქალაქში მოღვაწეობდი, წვლილი რაღაცა შევიტანე
საქართველოს, რა თქმა უნდა, მაშინ ყველა სპორტს უწევდა, ყველა სპორტს აბსოლუტურად. ფეხბურთი, ხელბურთი, სპორტულ თამაშებს საერთოდ და აი რეგბმა აიღო ეს ინიციატივა და ბიძგი მისცა საქართველოს სპორტს, რომ მიეწევს რაღაცა წარმატებებისათვის. 1974 წელს მომიწია პირველად ამ სტადიონზე თამაშმა. თბილისის სასოფლო სამეურნეო ინსტიტუტის გუნდი ვეთამაშებოდით ადგილობრივ გუნდს. 4 წლის შემდეგ 79 წელს უკვე ქუთაისელთა შემადგენლობაში თამაშობდი. მის მერე ქუთაისის შენებელი შემდგომ აია გუნდი ჩემთვის როგორც ქალაქი ისე გუნდი მშობლიური გახდა და ასე ვთქვათ იმ წარმატებების ყველას მომსვლევა რაც გუნდმა მოიპოვა. ესე იგი 10-11 წელმა მომიწია ერთიანობაში ქუთაისში თამაშმა. რა თქმა უნდა, ჩემი ახალგაზრდობის ყველაზე ბედნიერი წლები დაკავშირებული არის ამ ქალაქთან და განსაკუთრებით მინდა გამოვყო 1987 წელი. საბჭოთა კავშირის თასი იმდენი სიხარული აქვს მოტანილი რეგბს ჩვენთვის პირადად თითეული ბიჭებისთვის იმდენი წლები და იმდენი სიყვარული გადაგვაქვსნა ერთმანეთს რომ არაფრით არ შეიძლება ამის დავარღვევა. ამიტომ უღმესი მადლობა მის უდიდესობას რეგბის და ჩემს ბიჭებს რომლებიც აგერ გვერდით გვიდგანა. 74 წლიდან 90 წლამდე ბურთი არ გაგვივდია ხელიდან. ამ საბჭოთა კავშირის ჩემპიონი ვარ სამიზის ვერცხლის ბრინჯაოს თასის მფლობელი. უდიდესი დიდი დამსახურება არის დუგლას პეტროვიჩის. გუნდი რო გამყავდა სტადიონზე, გუნდის კაპიტანი ვარ. დუგლას პეტროვიჩი იქიდან არ შეუსწორებია ჩემთვის მაყურებიდან, რომ ასე ქენით ისე ქენით. ეს დიდი დამსახურება, რომ სამიზის ჩემპიონობა ვერცხლის ბრინჯაოს თასი. ხოდი ქუთაისლებს, იმ ქუთაისლებს, რომელი ქუთაისლებს გვერდში გვიდგა ბიჭებო. და ჩვენი გულობისთვის ხამეს ათედა და ჩვენ გვერდში იდგა ყველა ვისაც კი მონაწილეობა მიიღო ქუთაის აიას იმ დიდი წარმატებისათვის, იმ დიდი ბუმბერაზი მოგების ჩემპიონობისთვის ყველას მინდა მადლობა გადაუხადო. ყველას დიდი მადლობა, ყველა ქუთაისეს, ყველა იმ ქართველს, რომელიც ერთხელ მაინც თქვა რომ ქუთაის აიას გაუმარჯოს. ქუთაისის აიას მეორე გამორჩეული თაობის შემადგენლობა, რომლებმაც ასევე დიდ წარმატებებს მიაღწიეს საქართველოს, ევროპისა და ასევე 2003, 2007, 2011 და 2015 წლების მსოფლიო თასის ფინალურ ეტაპზე. ქუთაისელი რაგბისტები, აქვსენტი და ირაკლი გიორგაძეები, ბესიკ ხამაშურიძე, გიორგი ნემსაძე, ავთანდილ კოპალიანი, თედო ზივზივაძე, დავით დადუნაშვილი, ალექსანდრე მარგველაშვილი, გოჩა ხონელიძე, ირაკლი ჩხიკვაძე, მიხეილ ნარიაშვილი და გიორგი ფრუიძე არიან. მოგვიანებით ჩამოყალიბებულ სპორტულ კლუბსა და სკოლას, რომელმაც არაერთი სახელოვანი რაგბისტი აღზარდა. სხვადასხვა დროს ხელმძღვანელობდნენ ბართლომე ხამაშურიძე, ია გორგასლიძე, იოსებ დიაკონიძე, შოთა გვენეტაძე, ყობა გიორგაძე, დიმა ფულარია, ავთანდილ ჩუბინაძე. 2008 წელს ქუთაისის რაგბის სკოლასთან ჩამოყალიბდა საქართველოს რაგბის კავშირის ქუთაისის რაგბის აკადემია, რომლის მთავარ მწვრთნელად ბესიკ ხამაშურიძე, მწვრთნელებად ლევან შერვაშიძე, გიგა გურეშიძე, ირაკლი დგებუაძე, ბექა ყურაშვილი და გიორგი ნემსაძე დაინიშნა. სხვადასხვა დროს ქუთაისური და ზოგადად საქართველოს სარაგბო წარმატებებში დიდი წვლილი შეიტანეს და ნაწილი დღესაც აქტიურად მუშაობს სხვადასხვა გუნდებთან. ნუგზარ და ემზარ ძაგნიძეები, ბორის ზიბზიბაძე, ყობა გიორგაძე, რამაზ სვანაძე, ალექსანდრე ნიქაბაძე, მალხაზ ჩხეტიანი, დავით გორდულაძე, ზაზა თხელიძე, ტიხონ ხახალეიშვილი, თენგიზ გულვერდაშვილი, ატატ ყაბლაძე, ირაკლი ჩუბინიძე, ზურაბ ზვიადაძე, გიორგი მინაძე, ზურაბ შავგულიძე, ერეკლი მაზაშვილი, დავით ნემსაძე, ზურაბ შვანგირაძე, მალხაზ ხელაძე, ბექა სულუხია, ბაკურ გოშაძე და სხვები. საგულისხმოა ის ფაქტიც, რომ წარმატებული რაგბისტი მამების კვალს, ასევე არანაკლებ წარმატებულად გაყვნენ მათი შვილები. ბართლომე ხამაშურიძის ვაჟი, ბესიკ ხამაშურიძე, ნუგზარ ძაგნიძის ვაჟი, თორნიკე ძაგნიძე და დავით დანგაძის ვაჟი, ბადრი დანგაძე. იმედია, ოჯახური სარაგბო ტრადიცია კლავაც გაგრძელდება და ის შემდეგ თაობებშიც გადაინაცვლებს. მოგეხსენებათ რომ მამა ჩემი მორაგბე იყო აიასი და ძირითადად მაინც ყოფნა მიწევდა რაგბის სტადიონზე. სახლშიც ისეთი ყველაფერი ქონდა რაგბის ბურთი ფორმა და
ყოველ შემთხვევისთვის, ანუ რაგბის დაბადებიდანვე ვეზიარე, ყოველთვის მიყვარდა, მაგრამ მქონდა იმის საშუალება, რომ მევლე სხვადასხვა სპორტს. შემდეგ როცა უკვე მოვხვდი ახალგაზრდულ ნაკრებში, იქიდან გადავწყვიტე, რომ ყოფილიყავი პროფესიონალი მორაგბე გამხდარიყავი. რავით, მივაქციე წარმატებები მქონდა ესე თუ ისე, ყოველ შემთხვევისთვის ვითამაშე საფრანგეთში, ვითამაშე ეროვნულ ნაკრებში 61 თამაში. ვარ რავით ევროპის ჩემპიონი საქართველოს ნაკრებთან ერთად რამოდენიმე გზის, ვითამაშე 7 კაცა მსოფლიო ჩემპიონატი, 2 გზის, 1 გზის 7 კაცა მსოფლიო ჩემპიონატი. ახლა ამწუთავს ხელმძღვანელობთ აიას და აკადემიას და მოგეხსენებათ აია არის ძირძველი გუნდი, კლუბი, რომელიც ინარჩუნებს თავის სტატუსს გარკვეული წლები მოგეხსენებათ, როდესაც საქართველოში იყო სიდუხჭირე და გაჭირვება, ერთი პერიოდი ძალიან ცუდი დრო დაუდგა აიას, მაგრამ მისმა აი დიდმა სახელმა, რომელიც მას ჰქონდა მისი დიდი სკოლა, რომელიც მას აქვს ყოველთვის და ექნება წავიშლელი, რავით, ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ დღევანდელ დღემდე მოვსულიყავით. დღეს უკვე შეიძლება ითქვას, რომ აიას აქვს ევროპაში ერთ-ერთი საუკეთესო ბაზა, არის ჩამოყალიბებული კლუბი, ზრდის საქართველოს ეროვნული ნაკრებისთვის თუ ახალგაზრდული ნაკრებებისთვის ძალიან ბევრი მოთამაშეს. ყოველწლიურად თითქმის ახალგაზრდულ ნაკრებებში ჩვენგან მივლინებული არის დაახლოებით 15 ბიჭამდე, 15 ბიჭიდან შემდეგ იქ ვინც რჩება დაახლოებით 10-7 ბიჭი ყოველთვის ყავს ყველა ნაკრებში. აი არის ჩვენთვის ალბათ ოჯახი, კლუბი, სადაც გავიზარდეთ, სადაც გავიარეთ ყველაფერი, ის გაჭირვებაც, შემდეგ ბევრი კარგი, ბედნიერი დღეები, თუნდაც იმ გაჭირვებაში, რომ ყოველთვის მეგობრებთან ერთად მოგეხსენებათ, რომ რაგბი ესეთი თამაში არის, რომ აი მეგობრობა და ძმაკაცობა ძალიან ჭარბობს და მნიშვნელობა არ ქონდა მას როგორ მდგომარეობაში ვიყავით, ყოველთვის ერთმანეთს უდგებდით გვერდში. ქუთაისი, რა თქმა უნდა, ჩვენი ქალაქი არის, რომლის ქალაქის ღირსებას ვიცავდით და ქონდა იმის საშუალება, რომ აიას სახელით დაგვეცვა. მიუხედავად იმისა, რომ ქუთაისურ რაგბს 90-იანი წლების ძნელბედობის პერიოდში ხანმოკლე ჩავარდნა ჰქონდა. ნელ-ნელა ქალაქმა სარაგბო ტრადიციები დაიბრუნა და დღეს ქუთაისური რაგბის სპორტულ მიღწევებს ღირსეულად აგრძელებს ლეგენდარული აიას ახალი სარაგბო კლუბი აია, სადაც გაერთიანებულნი არიან სპორტული სკოლა აია, რომლის A და B გუნდების სისტემატურად არიან საქართველოს ჩემპიონები და პრიზიორები, ასევე რაგბის 7 კაცი, სარაგბო გუნდი ბაგრატი, არესი ქუთაისი, ქალთა რაგბი და სხვადასხვა ასაკის სარაგბო ჯგუფები, რომელთა დაოსტატებასა და წარმატებებში უდიდესი როლი მიუძღვის გამოცდილ ყოფილ სპორტსმენებს, რომლებიც დღეს თაობათ აღზრდით არიან დაკავებულნი. ასევე კვალიფიკაციურ და პროფესიონალურ საჯთა კოლექტივს, რომლებიც 2005 წელს ჩამოყალიბებული საჯთა კომიტეტის წევრები არიან და ამ კომიტეტსაც ქუთაისელი ვეტერანი რაგბისტი ტარიელ მარგველაშვილი თავმჯდომარეობს. დღევანდელი სარაგბო კლუბი აია ასე გამოიყურება. კლუბის პრეზიდენტი გიორგი გორგასხიძე, სპორტული დირექტორი ბესო ხამაშურიძე, მენეჯერი კობა გიორგაძე, მთავარი მწვრთნელი ბექა ყურაშვილი, მწვრთნელები ლევან შარვაშიძე, ირაკლი გებუაძე, ფიზიკური მომზადება და სამედიცინო მომსახურეობა დავით ნემსაძე და თემურ მინდიაშვილი. გუნდის ძირითად შემადგენლობაში კი 40-ზე მეტი პერსპექტიული მორაგბე ასპარეზობს. ესე იგი, ქუთაისი და აია ჩემთვის არის მთელი ცხოვრება. იმიტომ რომ ბავშვობიდან 79 წელსა ვარ დაბადებული, 99 წლიდან ვთამაშობ რაგბს. ქუთაისის აიას სკოლაში დავიწყე მომზადება. ავთოჩუბინიძე იყო პირველი მწვრთნელი ჩემი. შემაყვარა ეს სპორტი და მის მერე რა ვიცი, დღეც არ გასულა, რომ რაგბის გარეშე მეცხოვრა. ქუთაისის აია არის წარმატება, სახელი, რომლის გულისთვისაც თითოეულ ჩვენთაგანი, თითოეული დღევანდელი მოქმედი მორაგბე თუ მწვრთნელი იქნება, შრომობს იმისთვის, რომ წარმატებული იყოს კლუბი. ესე იგი, ქუთაისის კლუბის აღმავლობა დაიწყო 2009 წელს, ახალი კლუბი, ახალი პრეზიდენტი, ახალი მწვრთნელები ჩაებენ ქუთაისის რაგბის განვითარებაში.
წლიდან წლამდე უკეთესი შედეგი ჰქონდა კლუბსაც. ამასთან ერთად ფინანსურ დახმარებას უწევდა ქუთაისის მერია, რომელმაც დიდი წვლილი შეიტანა, ესე რომ ვთქვათ, ქუთაისის რაგბის განვითარებაში. სახსრები იყო ძალიან ცოტა, რითიც კლუბი არსებობდა. ეს ყოველივე გაითვალისწინა ქუთაისის მერიამ და ეს წლიდან წლამდე რისის საშუალებაც ჰქონდათ კლუბს ფინანსურად ეხმარებოდნენ, რომელიც ძალიან წაადგა კლუბს. წლევანდელი სეზონი წარმატებულად დაიწყო კლუბისთვის და წარმატებულად გრძელდება. იმედი გვაქვს, რომ ბოლომდე გაგრძელდება ესე. აიაში მოვედი 2007 წელში. მაშინ ახალი გადმოსული იყო აია უმაღლესში, ანუ 1 წლის. მას შემდეგ ვარ ძირითად გუნდში დავხვდა ძალიან მეგობრული გუნდი, თუმცა მას შემდეგ შეიცვალა რამოდენიმე თაობა, შემოვჭით რამოდენიმე 5-6 კაცი ალბათ იმ წლიდან და მოვდივართ დღემდე, რომელიც ვცდილობთ გავაკეთოთ ყველაფერი, რომ აია გახდეს ჩემპიონი. თაობები რო შეიცვალა, მოვიდა უამრავი ახალგაზრდა ბავშვი, რომლებიც ჩვენთან ერთად ყველაფერს აკეთებენ, ჩვენთან ერთად მეგობრულები არიან, ვართ ყველაფერში ერთად, ერთ გუნდად და ვცდილობთ გავაკეთოთ ერთი საქმე და ერთი მიმართულებით მივდივართ ყველა. თუმცა 10 წელია უკვე ვერ მივაღწიეთ ამ შედეგს, რასაც ქვია ჩემპიონობა და რასაც ქვია საქართველოს ჩემპიონის ტიტულის მოპოვება. წელს გვაქვს ძალიან დიდი შანსი და ძალიან დიდი წინსვლა. ვაპირებთ, რომ მოვიგოთ კიდევ რაც შეიძლება მეტი და არ დავკარგოთ არც ერთი ქულა, რადგან გამოცდილი გვაქვს თუ რას ნიშნავს თითო ქულის დაკარგვა. ამ წლების განმავლობაში დიდი გამოცდილება დავაგროვეთ ყველამ და რა ვიცი, წელს ვეცდებით ბოლომდე რომ მივუყვანოთ ჩვენი დაწყებული საქმე და თითოეული მათგანი ყველაფერს აკეთებს ამისთვის, რომ გახდეს ჩემპიონი. ჩემთვის აია, როგორც გითხარით, უკვე 10 წელია აქ ვარ და ჩემი ცხოვრება აქ არის, ამასთან არის დაკავშირებული. რა სხვანაირად ვერ წარმომიდგენია და რაგბიც არ წარმომიდგენია ალბათ სხვა გუნდში, რომ ვითამაშო და რა ვიცი, ოჯახია რა ჩემთვის, მეორე ოჯახია. ქუთაის აიაში ამომიყვანეს უმაღლეს ლიგაში 2013 წელს. ძალიან მაშინ რა ვიცი, ახალი ნათამაშები ჰქონდათ, ფინალი 2012 წლის ფინალი არმიასთან, რომელსაც სამწუხაროდ დავმარცხდით. მის მერე რავი მოვდივართ ერთად შეკრულები. სულ ვიყავთ რამოდენიმე წელი ვიყავთ დაწინაურებულები, რასაც ვერ ვახერხებდით ბოლოში რომ გვეთამაშა ფინალი. სულ გავდიოდით რა ფიქსირებულად მე-6 მე-5 ადგილზე და რა ვიცი, ახლა პირველ ადგილზე ვართ, სატურნიროს ცხრილში ლიდერობ და რავი დარწმუნებული ვარ, რომ გავაგრძელებთ ბოლომდე რასე და გავხდებით საქართველოს ჩემპიონი. მეორე ოჯახი არის, მეგობრული სიტუაცია არის, ყველაფერი კარგად მიდის, ბიჭები ერთად ვართ, შეკრულები ვართ, შეკრული გუნდია და მე მაგალითად ძალიან მომწონს ეს ყველაფერი. ერთის წყალობით გავხდებით საქართველოს ჩემპიონები, ჩვენი თავდადებით და ჩვენი შრომით გავაკეთებ ჩვენ მაქსიმუმს რაც შეგვიძლია. აიაში ამომიყვანეს 2012 წელს. გუნდმა ბევრი წინსვლას ჰქონდა, შედეგი ვერ დავდებით ისეთი, როგორც გვინდოდა ყოველ წელს. თითქმის პირველ ადგილზე ვიყავით სატურნირო ცხრილში, მაგრამ მე ვეღარ ვაღწევდით რა შედეგს და ამიდან ბიჭებმა ბევრი გამოცდილება მივიღეთ. წელს გვინდა რომ გავაუმჯობესოთ ეს შედეგი და შარშა რომ დავამთავრეთ მე-6-ზე, წელს გვინდა რომ პირველი მეორე ადგილისთვის ვიბრძოლოთ. ქუთაისი მშობლიური ქალაქი არის ჩემთვის პირველ რიგში, ძალიან მიყვარს. და აიას აღზრდილი ვარ, ქუთაისის რაგბის კლუბის აიას აღზრდილი ვარ და ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის, რომ ჩემი ქალაქი ვასახელო. დავიწყე აიაში ვარჯიში ირაკლისთან, ჩუბინიძესთან, თენგლოსთან, დოქტორასთან და ბავშვობიდან მოვდივართ. ბევრი ბიჭები სულ ერთად მუშაობთ, ხო და რავი, ამოგვიყვანეს აიაში 2012 წელს. მის მერე დიდი წარმატებას ვერ მივაღწიეთ, ჩვენ რომელსაც გვინდოდა პირველობას ვერ მივაღწიეთ და ვცდილობთ, შრომობთ და წელს ჩემი აზრით დიდი შანსი გვაქვს, რომ პირველობა მოვიპოვოთ. ყველა ბიჭები მაგისთვის მზად ვართ, დიდი გამოცდილება გვაქვს თითოეულ ჩვენთანგანს. ხო და რავი, იმედია ჩვენს გავახარებთ ჩვენ ქალაქს, მაყურებელს, ოჯახებს და
წელს პირველ ადგილს მოვიპოვებთ. ქუთაისი მშობლიური ქალაქია, რა თქმა უნდა, ძალიან გვიყვარს ყველას აქ ცხოვრება, ვაფშე სხვა რამეს ნიშნავს, სხვა ცხოვრების სტილია, ასე რომ ვთქვათ და მაყურებელს მადლობას მოვუხდი ყველა თამაშისთვის, რომ გულშემატკივრობს, რაღაც მათაც უხარიათ ჩვენი გამარჯვებები, წაგებები, რაღაც გულით კივათ რაღაც ის და მინდა ერთ მოუწოდო, რომ ცოტა მეტი გულშემატკივრობა, მეტად რაღაცნაირად, რომ ჩვენს გაგვახსნან სტადიონზე, ბევრად უკეთესი იყო და ცოტა ახლა მოიკოჭლა პატარა, მაგრამ იმედი მაქვს დაიჯერებენ ჩვენსაც, რომ ჩვენ შევძლებთ და მოვიგებთ ჩემპიონატს წელს და უფრო რაღაცნაირად გახსნილად იქნებიან და უფრო შემართებით გვიყურებენ ჩვენს და მოვიდნენ სტადიონზე, გვიყურონ, გვიგულშემატკივრონ, ასევე ჩვენს ყველაფერს გავაკეთებთ, რომ მათი გულები გავახაროთ. საქართველოს რაგბის კავშირმა ქუთაისის რაგბის დიდი ტრადიციებისა და მიღწევების გათვალისწინებით 2011 წელს დაიწყო და 2014 წელს დაასრულა საერთაშორისო მნიშვნელობის საქართველოს რაგბის კავშირის აია არენას რაგბის კომპლექსი, რომელიც ყველაზე დიდი სარაგბო ბაზაა საქართველოში. კომპლექსს გააჩნია თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი ინფრასტრუქტურა, ევროპული სტანდარტის მქონე დიდი და მცირე მოედნები, რაგბის ცენტრალური სტადიონი, რომელიც 5000 მაყურებელს იტევს, სავარჯიშო დარბაზები, გასახდელები, საშყაპეები, სასტუმრო და ინტერმედია კომუნიკაციები და რაც მთავარია, გამოცდილი პროფესიონალი ხელმძღვანელები და ტექნიკური პერსონალი. ქუთაისელი რაგბისტების გვერდით მუდამ იდგა და დღესაც აქტიურად თანამშრომლობს საქართველოს ცენტრალური და ადგილობრივი მთავრობები, ელექტრონული და ბეჭდური მედია, საქართველოს რაგბის ფედერაცია, განსაკუთრებული მხარდაჭერა თვითმმართველ ქალაქ ქუთაისის მერიის მხრიდან ხორციელდება, რომელიც მუდამ სარაგბო კოლექტივის გვერდით დგას. ქალაქში ერთ-ერთი ძალიან საყვარელი და სპორტის სახეობა არის რაგბი, მათ შორის ძალიან დიდი ტრადიციების მქონე და ყველას ძალიან კარგად ახსოვს თუ რამხელა მიღწევები ქონდა და ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე დიდი მიღწევა მათ შორის ყოფილ საბჭოთა კავშირის გუნდებს შორის ქონდა ჩვენს აიას, ის რამოდენიმეჯერ გახდა საბჭოთა კავშირის ჩემპიონი, საქართველოს ჩემპიონი, რა თქმა უნდა, და ეს დიდი ტრადიციები აქ არსებობს და არსებობს ამ სპორტისადმი ძალიან დიდი სიყვარული და სიმპათიები. შესაბამისად, ამ მიმართულებითაც ქალაქი მაქსიმალურად ეხმარება რაგბის განვითარებას, როგორც ბავშვთა რაგბის, ასევე რაგბის კლუბების. ესეც აღსანიშნავი და მნიშვნელოვანია, რომ ბოლო წლების მიღწევაა, რომ იმ ათეულში, რომელიც თამაშობს ეგრეთ წოდებულ უმაღლეს ლიგაში, არის ორი გუნდი ქუთაისიდან, ადრე ერთით იყო წარმოდგენილი, ახლა არის აია და ბაგრატი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ნამდვილად ხაზს უსვამს, თუ რამდენად პოპულარული არის ეს სპორტის სახეობა ჩვენ ქალაქში. აიასთან დაკავშირებით ჩვენ მაქსიმალურად ქალაქი ვცდილობთ, რომ ხელი შევუწყოთ, მათ შორის გავზარდეთ ის ფინანსური მხარდაჭერა, რომელიც ამ კლუბს ჰქონდა, საკმაოდ კარგად თამაშობს ჩვენი გუნდი აია. წინა სეზონზე ძალიან მთელი სეზონის განმავლობაში იყო ლიდერი, ბოლოში მცირედი პრობლემა შეიქმნა, თორე ძალიან დიდი შანსი ჰქონდა, რა თქმა უნდა, ჩემპიონობის, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ წელს ისე კარგად მიდის და ყველა თამაში მოიგო, არის პირველ ადგილას სატურნირო ცხრილში, რომ ამ ჩემპიონატს ის დაასრულებს, რა თქმა უნდა. წარმატებით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ძალიან ბევრი ბავშვი დადის სპორტის ამ სახეობაში, რომელიც როგორც ფიზიკურად ანვითარებს, ასევე ძალიან კარგი არის ბავშვების აღზრდის პროცესში, მათ როგორც სპორტული, ასევე სხვა ძალიან ღირებულ თვისებებს იძენენ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხაზი გაუსვათ, რომ ქუთაისში გაიხსნა რაგბის უნიკალური ბაზა, ფონდ ქართუს მიერ დაფინანსებული, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ბევრ წამყვან ქვეყანაშიც კი ევროპის მსგავსი ბაზები იშვიათობაა და ეს დიდი მადლობა უნდა გადაუხადოთ ფონდ ქართუს, რადგან ამ ბაზების მეშვეობით შესაძლებლობა აქვთ ახალგაზრდებს ჩვენ გუნდს, რომ მაქსიმალურად ივარჯიშონ და შესაბამისი მატჩები ჩაატარონ. ყოველივე ამ ბაზის, რაგბის მსოფლიო ფედერაციის, საქართველოს რაგბის ფედერაციის, ქალაქის ცენტრალური ხელისუფლების და ქალაქის ჩართულობით ჩვენ შევძელით, რომ 2017 წელს მოვიპოვეთ მსოფლიო ჩემპიონატის 20 ლამდელთა მსოფლიო ჩემპიონატი რაგბში, რომელიც პრაქტიკულად არის ერთ-ერთი ყველაზე ყურებადი და ძალიან პოპულარული სპორტული შეჯიბრი, რომ ჩატარდა ქუთაისში ერთ-ერთი ქვეჯგუფი, ჯერ ეს ძალიან დიდი მიღწევა იყო, რომ საქართველოში ჩატარდა და შემდეგ ძალიან დიდი შრომა დაგჭირდა ჩვენ იმისათვის, რომ ქუთაისში მოგვეპოვებია ნებართვა ამ ყველაფრის
და შესაბამისად შეიძლება ითქვას, რომ მსოფლიო მოვლენის მომსწრენი გავხდით ჩვენ 2017 წელს, სადაც ქუთაისში ითამაშა ახალმა ზელანდიამ, ირლანდიამ, შოტლანდიამ, იტალიამ. ეს იყო დიდი ზეიმი, შეიძლება ითქვას და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა, ვინც ეს გადაწყვეტილება მიიღო. პირველ რიგში მადლობა ფონდ გარდუს, რომ ეს ინფრასტრუქტურა შექმნა, თორე წინააღმდეგ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს ჩემპიონატი ვერ ჩატარდებოდა და დანარჩენი საორგანიზაციო საკითხებში ჩვენც მაქსიმალურად ვიყავით ჩართული. ჩვენ გამოვაქვეყნეთ და ვნახეთ, რომ სოფლიო რაგბის ფედერაცია მადლობას უხდის გუბერნიას და ქალაქს იმისათვის, რომ უმაღლეს დონეზე იყო ორგანიზებული ეს ყველაფერი. ეს არ არის ჩვენი შეფასება, ეს არის რაგბის სოფლიო ფედერაციის შეფასება. და ბოლოს, ქუთაისისთვის რაგბი მარტო სპორტის სახეობა არ არის. ის ქალაქის ცხოვრების განუყოფელი, ღირსეული და ტრიუმფალური ისტორიაა, რომელსაც წინ კვლავ ნათელი და წარმატებული მომავალი აქვს, რადგან ჯერა რომ მომავალი სარაგბო თაობები ღირსეულად გააგრძელებენ ქუთაისური და ზოგადად ქართული რაგბის ბრწყინვალე წარმატებებს. ჩემი მიზანია ამ აკადემიაში, რა თქმა უნდა, წარმატების მიღწევა. ჩემი მიზანია რომ ვითამაშო დიდ კლუბში, დიდ აიაში და შემდეგ სხვა ძალიან ტოპ გუნდებში მინდა რომ ვითამაშო, ძალიან დიდ გუნდებში. ყველა ტრეინერი იხარჯება იმაში, რომ ჩვენ მოგცეს ცოდნა, რაც აქვთ და ყველა იხარჯება იმაში, რომ ჩვენ გავვითარდეთ და გავხდეთ საქართველოსთვის დიდი რაგბისტები. აია ჩემთვის არის კლუბი, რომელმაც ამზადა და მომცა ის, რაც არ მქონდა. ბევრ რამეს ვსწავლობ აიასგან, პირადად ტრეინერებისგან. აიასთვის ჩემთვის დიდი ხანია ვთამაშობ ამ კლუბში და აია მომცა ის თუ როგორ გავიზარდო და როგორ გავხდე დიდი სპორტსმენი. აია! აია! ვაშა! აია! ვაშა! ვაშა! ვაშა!